Kartuli ოცნება დღეს გორში დაგეგმილი აქციისთვის ემზადება. Მშვიდობიანი დემონსტრაცია 19 საათზე კულტურის სახლთან გაიმართება. Დილიდან ადგილზე სცენასა და ხმის გამაძლიერებელ აპარატურას ამონტაჟებენ. Აქციის წინ მეუფე ანდრიან პარაკლისი აღავლინა და ხელისუფლებასა და კოალიციას მშვიდობის უზრუნველყოფა სთხოვა. Ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა ჩაგორთვება ახლა გორიდან პირდაპირ ეთერში. ნოდარ, რა ხდება აქციის წინ გორში? დიახთამთა, აქციის წინ სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა მშვიდობის პარაკლისი, რომელიც სამთავისისა და გორის ეპისკოპოსმა მიტროპოლიტმა მეუფე ანდრიამ აღავლინა. უკვე პარაკლისის დასრულების შემდეგ მეუფე მიქადაგა და განაცხადა და მოუწოდა ორივე მხარეს, როგორც ხელისუფლებას, ასევე ოპოზიციას, რომ დღევანდელმა დღემ უნდა ჩაიაროს მაქსიმალურად მშვიდ ვითარებაში, რადგან სიტუაციის დაძაბვა საერთო ჯამში არ ვნებს უკვე ქართველ ხალხს და მთლიანად საქართველოს. შეხება მოსამზადებელი სამუშაოები აქ გორში, გორის ცენტრი, კომბინატის მიმდებარე, ეგრეთ წოდებული კომბინატში, კულტურის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე. ამ წუთებშიც მიმდინარეობს უკვე დამონტაჟებულია სცენა და დასრულებულია სცენის მონტაჟი. ასევე მთელ პერიმეტრზე აქ მონტაჟდება ხმის გამაძლიერებლები. უკვე მოსულია საინიციატივო ჯგუფიც, რომელსაც ყვითელი მაიდენტიფიცირებელი ფორმები აცვიათ და რომლებიც აქ წესრიგს უზრუნველყოფენ. რაც შეხება აქვე იმყოფება ასევე რამდენიმე ლიდერიც, როგორც სეზარ სუპარმაცეღან ჩვენთან საუბარში განაცხადა. ისინი დღესაც აგრძელებენ შეხვედრებს გორის და შიდა ქართლის სხვადასხვა რაიონებში და მისი განცხადებით ოპოზიციური განწყობა რეგიონში არის საკმაოდ მაღალი. აქ უფრო რთული გამოდგა ვიდრე სხვა რეგიონებში, იმიტომ რომ ზოგადად პოლიციური რეჟიმი განსაკუთრებით მკაცრია ოკუპირებული ტერიტორიების მიმდებარე რაიონებში, სადაც კონფლიქტები იყო და დღემდე გრძელდება პრაქტიკულად ეს კონფლიქტები, მაგრამ ხალხის განწყობა აქაც იგივეა. დაახლოებით ერთ საათში უკვე დაიწყება კოლონების, ასე ვთქვათ, კოლონების მსვლელობა, რომელიც ხაშურიდან, კასპიდან, ასევე ქარელიდან და მისი მიმდებარე სოფლებიდან აქ გორის მიმართულებით დაიწყებენ მსვლელობას. უკვე შეიძლება ითქვას, რომ დაწყებულია ამ ხალხის შეკრება. რაც შეეხება უკვე აქ აქცია დაახლოებით არა, ზუსტად 4 საათში გაიმართება და კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი აქ დღეს თავისი ძია პროგრამოს იტყვის, ძირითად პრინციპებს გააცნობს აქ შეკრებილ ხალხს, ასევე ისაუბრებს იმ პრობლემებზე, რომელიც შიდა ქართლში არსებობს და ასევე დაასახელებს შიდა ქართლის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს. მადლობთ ნოდარ ჩაჩუას, აუბრობდა გორიდან პირდაპირ ეთერში.